Ღმერთს და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. Მადლობა ღმერთს იმისათვის, რაც იყო, რაც არის და რაც იქნება ჩვენ ცხოვრებაში. Მადლობა ღმერთს იმისათვის, რომ მოგვეცა სულიერი და ფიზიკური ძალები. Აგვესრულებინა სამთო ლიტურგია და ვზიარებულიყავი ჭეშმარიტად პატიოსანსა, სისხლსა და ხორცსა, უფლის აღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. Ამ უდიდეს საიდუმლოს, რომელსაც ღმერთი გვიწყაროებს ცოდვილი და მანკიერი გულის მქონე კაცობრიობას, ჩვენს განსაწმენდელად, ცათა სასუფეველში და მარადისობაში დასამკვიდრებლად. Არ შეიძლება დღევანდელი ალბათ ჩვენი საუბარი არ დაიწყოს სამძიმრით ალბათ იმ ადამიანებისა, რაც დღეს ჩვენს ქვეყანას დაემართა, დაატყდა თავს და ჩვენ უსამძიმრებთ ყველა ოჯახს, უსამძიმრებთ რაჭის მხარეს, უსამძიმრებთ იქაურ ღვთემთავარს, უსამძიმრებთ იმ სამდელოებას და სამონაზვნო წეს, რომელთაც შეხება აქვთ პირდაპირი აი ამ განსაცდელთან, რომელიც არის ყველა იმ ოჯახს, ვის სადაც ადამიანები გარდაიცვალნენ ღმერთმა მარადიული სასუფეველი დაუმკვიდროთ მათ, ხოლო ოჯახის წევრებს მისცეთ მარადიული ცხოვრების რწმენა. ამიტომ არის აი ყოველთვის ვსაუბრობ ხოლმე მე, რომ რა როდის მოხდება, არავინ არ ვიცით. ჩვენ რომ გვაქვს რომ იმედი რაღაცეებისა, რომ აგე დიდი ხანი ვიქნებით, ესე იქნება, აი მსგავსი ფაქტები ჩვენ აი გვაფიქრებს ხოლმე ამაზე, რომ ნეტა ხვალინდელი დღე როგორ იქნება ჩვენი, ან დღევანდელი საღამო როგორი იქნება ჩვენი, ხო? ამიტომ უნდა ვფიქრობდეთ ყოველთვის და მე აი დღევანდელი საუბარი მინდოდა დამეწყო დღევანდელი სახარების ახსნა, რითი იცით, რომ აი როდესაც თქვენ მოდიხართ ტაძარში ჯერ პირველ რიგში და მერე კიდე სასულიერო პირებთან, თქვენ რას ითხოვთ? აი მთელი წმინდა წერილი, რასაც გთხოვთ ხოლმე, რომ წაიკითხოთ, არის ერთადერთი კითხვა: უფალო, რა ვქნა, რომ ცათა სასუფეველი დავემკვიდრო? და როდესაც მოდის ერთ-ერთი დაეუნება მაცხოვარს, რომ უთხარი ჩემ ძმას, რომ გამიყოს ჩემი სამკვიდრებელი, ანუ ყოფით ცხოვრების გადაწყვეტას თხოვენ თუ არა ქრისტეს, ყოფით ცხოვრების გადაწყვეტაზე ქრისტე უნება, რომ ვინ დამადგინა მე განყოფად ქონებისა. აი ხლა დაფიქრდით უბრალოდ, აბა როდესაც თქვენ ჯერ ღმერთ რაღაცა კურთხევა გინდა აიღოთ რაღაცაზე, ხო? აი ხლა ბოლოს ფიქრობდი, რომ აი ვინ ითხოვა, ვინ იკითხა, აი როგორ ვილოცო? ბოლოს ვინ ითხოვა და ვინ იკითხა ის, რომ აი სათნოებითი საქმეები როგორ აღვასრულო? აი შინაგან ცხოვრებაზე, ანუ სულიერ ცხოვრებაზე, ანუ რას გულისხმობთ, იცით? მარადიული სასუფეველი რო დავიმკვიდრო, როგორ გავაკეთო? ყველანი რაღაც აი არავის გეწყინოთ, მაგრამ ყველანი თითქოს ყველაფერზე მოვდივართ, რომ ისე იგი ბოდიშით, მაგრამ უნდა ვთქვა, ბევრჯერ ყოფილა და ამიტომ უნდა ვთქვა. არჩევნები მოდის და რომელ რა ჩემი საქმეა ჯერ და მოდის რომელ პარტიას უნდა მისცეს ხმა? ანუ რაღაცა ყოფით ცხოვრებაში რა უნდა იყოს, როგორ უნდა იყოს? და თქვენ რაღაც აი აბა დაფიქრდით უბრალოდ, ერთი რაღაცა დაიდეთ მიზნად. როდესაც თქვენ მოდიხართ ეკლესიაში, ეს რაღაცა თქვენ შეგიძლიათ კითხოთ სხვა რაღაცებს, მაგრამ ტაძარში რომ მოდიხართ, ერთადერთი რამის გამო უნდა მოვდიოდე და მოძღვარიც მჭირდება რისთვის, იცით? რომ მამო, მასწავლე გევედრები, გეხვეწები, როგორ დავიმკვიდრო ცათა სასუფეველი? სასუფევლის გზას როგორ დავადგე? შენ როგორ ლოცულობ? შენ როგორ ცხოვრობ ქრისტიანულად? ეს მინდა გითხრა, ჩვენთვისაც პასუხისგებლობა არის. როდესაც თქვენ მოდიხართ და ყოფით ცხოვრებაზე მისვავთ რაიმე კითხვას, ძალიან მარტივია ადამიანმა გაქცეთ ამაზე პასუხი. აი მოდის ადამიანი, მე კითხვებს გეტყვიდა, ესე ყოფილა. აი შეიძლება თუ არა ამ დროს რაღაცა შევჭამო, ხილი, ჯერომ რაღაცა ესე არ არის. აი რაღაცა ისეთ უცნაო, აი მოსულა ადამიანი უთქვია, რომ აი მანქანა რო ვიყიდო თუ შეიძლება. ყოფი ცხოვრებაში მესმის ადამიანს უნდა, რომ ყველაფერი კონდეს რაღაცა ღმერთთან დააკავშიროს, მაგრამ მე ვსვავ კითხვას, აი როდის მოведით ბოლოს და როდის ვკითხეთ სასულიერობის ის, რაც მას ეხება. შეიძლება ფიზიკის მცოდნესთან მიხვიდე და ესაუბრო იმ საკითხზე, რომელშიც საერთოდ კომპეტენტური არ არის ადამიანი. ამიტომ დღეს საზოგადოებას და თავისთავად მრევლიც კი მათ შორის სამღვდელო პირებისაგან და ეკლესიისაგან ითხოვენ უმეტეს შემთხვევაში იმას, რაც საეკლესიო ცხოვრებაში არ არის მნიშვნელოვანი, მინდა გითხრათ. კი, შემადგენელი ნაწილია, იმიტომ რომ ადამიანი ყველა ცხოვრობთ, მოქალაქეები ვარ და ჩვენი სამოქალაქო ცხოვრებაც აქაური ცხოვრება, ერთიანობაა, მაგრამ
Ay mevsuk itxas, me mindaro bugüt odot koylas. Ay martla geunebit, koylas utxararım. Samgdelop irebtan miditrom utxarat mama o. Kehxotsebi massaule namduylat rogur bilotsu. Kehxotsebi massaule maradiulit xoreba rogur davim kuidro. Massaule martla kehxotsebi mzgavsi gansatsdeli ro dagvatqdeba tavs rogur gadavitano. Massaule is rom rogar ojakhis tsevri ro gardametsvala, es rogur gadavitano. Mas ასწავლე დედა ვარ, მასწავლე მე, ჯვარი ყოლას სერია, მაგრამ ხოვარიან შვილ გარდაცვლილი დედები. მასწავლე რომ ჩე შვილი გარდამეცვალა, ვერ ვიტევ ამ ყოლაფერს, როგორ გავაკეთო ეს ყოლაფერი, შინაგანად როგორ მქონდეს ეს ყოლაფერი. როგორ მოვაწყო ისე რომ მე ისე კი არა რომ გაძლებაზე ვიყვე, არამედ ამავე დროს იმედით აიუსოს ჩემი გული რომ მარადიული შეხვედრისა, რომ თქვა ერთხელა და სამუდამოდ როგორ იცი შვილო მომავალ შეხვედრამდე. ან შვილმა თქვას მშობელი, რომელიც დააყდა დედა, მამა, მომავალ შეხვედრამდე და ეს მართლა რწმენიდან გამომდინარე იყოს და არა უბრალოდ ფრაზები, რომელიც ეკლესიაში გვაქვს ჩვენ უკვე შემუშავებული და ამ ფრაზების უკან ხშირად არაფერი არ დგას. Çünkü modi pirdabir tuha, çünkü eklesi oruç xoreba, azrovneba, pikri, maradi ulç xoreba zemjeloba, sahir tutay, titkmi sarguğda, ver ay ver vat hiç snobiyet. Koela perso, hak avşirept, mitciir xoreba standamo gide bulebaş. Anu mitciir xoreba, rogorit smaks, amis proyeksiyas, hak etebro maradi ulobaşi ceseik nevada. Çünkü arguindam yuxudet sabolo jamşirom, maradi ulobaşi ragulo deba. Რაგორი უნდა ვიყო მე რომ არადიულობაში ვიცხოვრო? Როგ ერთხელა და სამუდამო ჩვენი სულიერი ცხოვრება ხომ უნდა გადაწყდეს? Და მე კიდე გეუნებით, აი რატომ გეუნებით? ეხა სახარებასო განმარტავ, მიხვდებით მე რასაც გეუნებით? დღევანდელმა წაკითხულმა სახარებამ რა რა მოგვითხრო ჩვენ? მეც პასუხისგებლობა მედება, გამიგეთ. İçit ramartı uyat koyun ki itkabir odesat modi kart. Me bevcüyorum it koyun. Koyun tuşu ay aksare batsız rozi var. Asi proçedi ina rast koyun. Me saubre bitti ki dan kud proçent zor gamu var çevadam yani. Rats nam duylat sulis sulzeya saubarik. Saubrob sul ragaça isegi mohle nebze romeli çöns garşema vitar deva. Mezoble bze saubrob tojak istevre bze iman meçhuba iman tarbiyamitsiya iman gamlanzga ama nese gamiketa ise gamiketa da anu ragaça titkos rogor aris itsit damtsukhrebule bitken რომ ვიღაცამ გაგაბრაზათ, ვიღაცამ დაგჩაგრათ, ვიღაცამ რაღაცა სწორად არ მოგეკცათ, მოდიხართ და აი მოძღვართან გინდათ რომ ინუგეშოთ თავი, რომ უთხათ აი მამაო, აი ესეთი უნუგეშო თავარ, მე ყველანი ესე მიშვებიან, ესე მიკეთებენ და მოკლედ იქნებ რაღაცნაირად რამე მითხრათ მანუგეშო. Ამიტომ აი ძალიან მინდა გთხოვოთ რომ ყველას აი არ ვიცი თქვენს და ყველას ვინ ჩვენ გვისმენსო, მოდი დავიწყოთ უკვე მე ვფიქრობ სულიერ ცხოვრებაზე საუბრებ. მოძღვრებით დამიჯერეთ, იცით როგორ გამოფხიზდებიან? Აი მიდით უბრალოდ ერთ-ერთ ნებისმიერ მოძღვართან და უთხარით სახარებისეული კითხვა დაუსვით. მამაო, რა ვქნა, რომ მინდა ვცხონდე, ანუ მარადიული ცხოვრება რო დავიმკვიდრო, რა გავაკეთო? ახლა აი თქვენ დაფიქრდით, იცით ეს? Დასვით ეს კითხვა, თქვენ თავს დაუსვით ეს კითხვა და იცით თუ არა რა გააკეთოთ, რომ ცხოვრება საუკუნო დავიმკვიდროთ. Ეს რომ ვიცოდე, ავტომატურად შემოვა ღვთისმცნებები. ღვთისმცნებები რო ვიცოდე, წმინდა წერილს უნდა ვკითხულობდე. ძველ აღთქმას, ახალ აღთქმას უნდა ვკითხულობდე. Რასაც ჩვენი სამრევლო ცხოვრების უმეტესი ნაწილი ვერ აკეთებს თუ ან არ აკეთებს. ამიტომ საკითხავს, აი დღეს პეტრე მოციქულს რა დაემართა? რა იყო დღევანდელი სახარება? Მაცხოვარი არის ნაპირზე დარჩენილი და ზღვის ტალღებში, რომელიც აზვირთებული ტალღები არის, მაცხოვარი მოდის ამ ტალღებზე. რას ნიშნავს ეს? Რომ ქრისტეში არის ისეთი სიმშვიდე, ქრისტეში არის ისეთი მყუდროება, რომელსაც ვერანაირი ანუ ცხოვრებისეული ტალღები და გლოვა ვერ აფერხებს. ქრისტე მოდის გზაზე. ამ დროს მოციქულები ზღვაში არიან და პეტრე რას ეტყვის? მიბრძანე და მეც მოვალ შენთან. Ay nahet rasi zahis pirveli Petre. Kriste seuneba ro gana rame gaakete sva. Gekhvetsebi shentan minda qopna. Kto moval shenamde da iqebs Petre sulas tsqalze. Tsarmoidginet ra xteba tsqalze dadis adamiani, magram ra shemtkhovashi dadis Petre ramdena bits gadadgavs rato, imetoro sulierat fikrobs. Da rodesats sulierat fikrobs misi fizikuroba ar ganitsdeba. მიხვდით, ანუ ფაქტობრივად ფიზიკურობა, მაგრამ როდის დაიწყებს დახრჩობას? Უცებ სამნაბის გადადგას დაახლოებით და უცებ ჩავარდება წყალში და იწყებს დარჩობა. Რა შეუნება უფალი?
ცირედ მორწმუნე ვარ, რატო შეურგულდი? Ანუ იქამდე სანამ პეტრე სულიერებაზე ფიქრობს და სულზე ფიქრობს, მანამდე ის ამ წუთისოფლის კანონზომიერებაზე მაღლადგება. Ანუ ნახეთ სულ რო გეუნებით ხოლმე, რომ ადამიანი ამ ქვეყნის არ არის. Ის მარადიული არსებაა. პავლე მოციქული რო იძახის, რომ არა გვაქვს ჩვენ აქა სამყოფლად ქალაქი, არამედ მერმე სამას ვეძიებთ. უპირატესად ადამიანი არის სულიერი არსება, გონითი არსება არის, პნევმური არსება არის ის. Და ამიტომ ნახეთ, სანამ პეტრე ფიქრობს ასე, როგორათაც უნდა იფიქროს, ის ცხოვრებისეულ ტკივილებზე და აზვირთებულ ტალღებზე მაღლადგება. მაგრამ რა წამს დაიწყებს ფიქს უკვე, რო გაცდება და რო დაიწყებს ფიქსო, ვაიმე, რამხელა ტალღებია, ვაიმე, როგორი ქარი ქრის, ვაიმე, ეს წყალი კაცო როგორ მიძლებს ფეხებ ქვეშ, იმიტომ რომ წყალი ხوار შეიძლება წყალზე ვიდგე, იმ წუთში იწყებს დახჭობას. ანუ რა მინდა გითხრა დღევანდელი სახარებიდან? რა წამს ჩვენ ვიწყებთ რაღაც ამ ლოგიკურ მსჯელობებს, ესე ინტელექტუალურ თამაშებს ამ წუთისოფლის, ამ წუთისოფლისოს? მაშინ ჩვენ ვექვემდებარებით ამ კანონზომიერებებს. და მე ტკივილი შესაბამისი გვაქვს. Şen ginda çalşı şehvide da ardasvelde vera. Am წუთისოფლის კანონზომიერები თუ იცხოვრებ, მარტო ამ ეს კანონზომიერებები მოგაქცევენ თავის გარშემო და აუცილებლად ამიჯერეთ ტკივილი მოგადგება. Და ეხლა ნახეთ, აი მაგალითად მომყავს ეს, რაც დაგვემართა, თქვათ, რაც მოხდა დღეს საქართველოში, ხო? მოსახდენი, თქვათ, ხდება, ხო? სტიქიები არის ეს, ხო? ამას ჩვენ ხო ვერ, აი, დღევანდელი სახარება ზუსტად პირდაპირი კავშირია მაგასთან. ტალღები არის, ზღვა არის, ყველაფერი ანუ არის, მაგრამ ისმის კითხვა, პეტრეს მდგომარეობა გვჭირდება ჩვენ აუცილებლად. Რა უთხარათ, რით ვანუგეშოთ ადამიანი, რომელსაც ამდენი ოჯახის წევრი შეიძლება გარდაეცვალა? Რას ვეუბნებით? მათ შორის ხო შეიძლება მორწმუნე ადამიანები იყვნენ? Როგორ გადაიტანენ ამას? Და მათ რო თავის დროზევე ესწავლათ ეს, რომ სულისთვის მიეხედათ, დამიჯერეთ, თვითონვე ეცოდინებოდათ, როგორ უნდა გადაიტანონ ეს. მაგრამ მე სულ რო გეუნებით ხოლმე, თქვენ გინდათ ყოველი დღე, ყოველი წუთი, ყოველი წამი ამ წუთისოფელზე და ზრუნვაში და ამ წუთისოფელზე ფიქრში გაატაროთ და როცა უკვე განსაცდელი მოდის, სადაც გამოცდაა შენი სულიერი, სად არის ეს ძალები? Სად არის ეს ძალები? Აღარ არის ეს ძალები. ძნელია შენ უთხრად შობელს, რომ შვილი რო გარდაგეცვალა, თუ თვითონ არ ხვდება ამას. თვითონ თუ შინაგანად ძლიერი არ არის, ძნელია მიხვდეს ამას. Ამიტომ მთელი დღევანდელი, აი, რა მინდა გითხრათ, იცი რომ ჩვენი საზოგადოება არის, აი, მესმის რომ კომუნისტური პერიოდიდან გამოვედით და განათლებას, ინტელექტუალურ წინსვლას ნამდვილად საჭიროა და მივეცით, მაგრამ თლათ ამას მივეცით ხოლო და ხოლო. დღევანდელ სახარებაში დავიწყეთ მატერიალური აღდგენა, დავიწყეთ ხოლო და მხოლოდ ფიქრი ამ ინტელექტუალურ იმაზე, განათლებაზე, იმაზე, ამაზე, მაგრამ მივიღეთ რა, სული არის დაცარიელებული. განსაცდელებს ვერ უძლებ. ვერანაირ გასაჭირს ვერ უძლებ შვენიერ. ანუ რაღაცა მცირეოდენ გასაჭირი რო იქნება ოჯახში, რატომ დაცარიელდა დღეს ჩვენი ქვეყანა? კომფორტს გამოკიდებულები არა ვართ, ეს არ უნდა ვთქვათ. დღეს ხო კომფორტს გამოვეკიდე ზოგ შემთხვევაში, რომ ცირეძე ვერ კმაყოფილდებით. ჩვენ მაგალითად დავიდეთ, რომ აი ქიცი რამაგრა ცხოვრობენ. მშობლებმა საკუთარი შვილებისადმი ურთიერთობა მიატოვეს და მათი, რა თქმა უნდა, მატერიალური საჭირო არავინ არ თქვას, მე არ ვიძახ იმას, მაგრამ საქმე ისაა, რომ იმდენად გვინდა, რომ უზრუნველყოთ ჩვენი შვილები, რომ ყველაზე მთავარს კარგავთ. ყველაზე მთავარს ჩვენ შვილებთან პირად ურთიერთობას კარგავთ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ წუთისოფლის კანონზომიერებებს, რაც ამ ვექვემდებარები ჩვენ ეს წუთისოფელი ჭკლეთს მე. ეს წუთისოფელი აუცილებლად მოკრედ დააზიანებს ადამიანს. ამიტომ ადამიანს ჩვენ გვჭირდება აი პეტრეს მდგომარეობა. ცირედ მორწმუნეო, რატო შეურგულდი კი არა? აი დგომა იმისა, რომ უფალო, რაც კი მოხდება ამ წუთისოფელში, რაც არ გინდა მოხდეს, ყველაზე მთავარია, რომ არსებობს მარადიული სიცოცხლე. და მე ვფიქრობ, მარადიული სიცოცხლიდან გამომდინარე, დავკარგე რამე, დავკარგე რაღაცა, არ მაქვს რაღაცა, მადლობა ღმერთს, რაც გინდა იყოს, ხვალ იქნება აუცილებლად, იმედიანად უნდა იცხოვროს ადამიანმა. და დღევანდელი დღე აი ზუსტად ამისი არის. მე მინდა იმედი ჩვენმა სამრევლომ, იმ ადამიანებს ამ განსაცდელში მყოფებმა, მოკლედ იმედი გაუგზავნოთ ჩვენ აქედან. და ერთი ძალიან დასასრულს, ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ჩვენ იცით, რომ
ცოდვაზე ვსაუბრობ და დღეს ვასრულებთ ამას. გახსოვთ რვა ეტაპზე რო გესაუბრებოდით? სამი ეტაპი დაგვრჩა უბრალოდ. ეს არის დაცემა, სხვისი ცოდვაში ჩათრევა და მეორე ერთობლივი ცოდვა. აი ამ სამ რაღაცაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ხშირად ადამიანს გონია რომ თვითონ რო ცოდა, ამით დასრულდა დაცემა. იცით რას იწყებს ადამიანი? გახსოვდეთ ერთი რამე, აი დაუკვირდით ერთ რამეს. როდესაც ჩვენ ცოდეთ, ვეძებთ იმ ადამიანებს, ვინ ჩვენ ამ ცოდვაში გაგვიგებს. იმის მაგივრად, რომ სინანულში წავიდეს ადამიანი და ამის გამოსწორება დაიწყოს, იწყებ ადამიანების ძებნას, ვინც ამ, ისე იგი, ამ ცოდვაში შენს გვერდით იქნება. აი მაგალითად მოიპარე რაღაცა ადამიანმა. ანუ მოიპარე. შენ გჭირდება ადამიანები, რომლებიც იპარავენ. შენ ეგეთი ადამიანები გჭირდება, შენ მისცე მას საშუალებას, რომ მანაც მოიპაროს. თქვათ მაგალითად ადამიანმა ცოდემ ძიმეთ რამე ცოდვაში. შენ გინდა ისეთი ადამიანები, რომლებიც იმავეს გააკეთებენ რატო? იმიტომ რომ გული ამ დროს და შინაგანი ადამიანისა ვერ ეგუება. შინაგანად ცუდად არის ადამიანი ცოდვის გამო, რატო? იმიტომ რომ ყველა ჩვენთაგანის ერთმანეთის თვალში შეხედვა უკვე შეფასება არის. ადამიანი ამ დროს იცით რა საშინელ მდგომარეობაშია? ყველა ადამიანი, ვინც მას თვალებში უყურეს, ბრალდებელი არის მისი, იმიტომ რომ მისი შინაგანი ამ ცოდვას გძნობს. ამიტომ ვეძებ იმ ადგილს და იმ ადამიანებს, ვისაც მე ამ ცოდვაში ჩავითრევ. აი ამ ცოდვაში ითრევ ადამიანს და როდესაც ამ ცოდვაში ჩაითრევ ადამიანს, მე ხდება მესამე, ყველაზე მთავარი დაცემულობა. ეს არის, როდესაც უკვე ორი ადამიანი ნორმად გაიხდის ამას და ერთად იპარავენ მერე. ერთად მიეცემიან იმ ძიმე ცოდვებს, რომელიც შეიძლება იყვნენ მიცემულები. ამიტომ მიცოდეთ, ჩვენი პირადი ცოდვა, მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მხოლოდ ამ მხოლოდ ჩვენი პირადი ცოდვა. გახსოვდეთ, ჩვენ რო ეკლესიის ღრუბლი შემოვაღეთ, ჩვენ პასუხისგებლობა დაგვედო არა მხოლოდ ჩვენ თავზე, ჩვენ პასუხისგებლობა დაგვედო ერთმანეთს. ჩვენ როდესაც, აი მე მინდა უთხრა ადამიანი, რომელიც მედავითნეთ დადგა, იმას უფრო მეტი პასუხისგებლობა გაუჩნდა, ეკლესიაში უფრო მეტი მასშტაბი არის მისი. სტიქაროსნისა უფრო დიდია, დიაკონისა უფრო დიდია, მღვდლისა უფრო მეტია და ასე შემდეგ იერარქიულად. და იცოდეთ ერთი რამე, რაც უფრო მაღლა ადამიანი და მაღლა ვარდება ადამიანი ცოდვაში, ეს ძალიან დიდ სიმძიმეთ აწვება ერს. ეს არის არამხოლოდ საეკლესიო მდგომარეობა, ეს არის უბრალოდ სულიერი კანონზომიერება. რაც უფრო მაღლა დგას ადამიანი, არა აქვს მნიშვნელობა მის, ანუ საერო თანამდებობა იქნება თუ საეკლესიო თანამდებობა, რაც უფრო მაღლა დგას ადამიანი, მისი დაშვებული შეცდომა და მე არ გულისხმობ შეცდომას, რომელიც სინანულისკენ მიდის, არა. მე გულისხმობ იმას დაშვებული შეცდომა, რომელიც ნორმად გაიხადე და შენ ეს გინდა აქციო იმათ, რომ ეს არის ნორმა და სწორი. გახსოვდეთ, ამას ყველაფერს ეწირებიან. კარგად გახსოვდეთ, ამას ყველაფერს ეწირებიან ქვეშ ყოფი ადამიანები. ერის ადამიანები ეწირებიან და მე გეტყვით აი ჩვენ სამრევლოს მაგალითს. ჩემი ცოდვა და რამდენი ჩამიდენია. ჩემი ცოდვა, ეს არის იცით აი ზეწოლა ყველას თქვენზე. ანუ უფრო ადამიანი, რომელიც ზემო დგას, მისი ცოდვა, ეს სულიერი კანონი არის. აზიანებს და აზარალებს დაბლამყოფ ადამიანებს. და რატომ? აი აგიხსნით რატომ. მე როდესაც ვცოდე, რაღაცა გვარად მე ვიცი როგორ გამოვიდე ამ ცოდვიდან. მაგრამ როდესაც შენ ჩავარდი ამ ცოდვაში უკვე, იმიტომ რომ ეს სულიერი კანონზომიერებაა, შენც ამაზე ბრძოლა გეწყება, შენ არ იცი როგორ გამოხვიდე აქეთ. და ფაქტობრივად შენ ადგები ისეთ გზას სულიერ ცხოვრების, ისე შეიძლება წარწმედისკენ წავიდეს ადამიანი. მე ვიცი ვთქვათ, მე ანუ ვიცი რაღაცა როგორ გამოვიდი აქედან. ადამიანები ხშირად ცოდავენ და მე ვიციან ვთქვათ, იქ სინანული როგორ არის, მე არა. დამიჯერეთ, აი მე ბევრჯერ მითქვას გარკვეულწილად, რას აი მაკაცი ხო არის, ოჯახის უფროსი ხო, ქრისტიანული მიდგომით, კარგი გაგებით, როგორაცა ჩვენ საუბრობთ ხოლმე ხო? ანუ მაგალითად მამაკაცმა სახლში, ოჯახში იჩხუბა. სახში, ოჯახში, მოკლედ რაღაცა, ანუ გალანძღა თუ რავი, რაც გააკეთა, რაც შეიძლება იყოს, რომ არასწორად მოიქცა, ხო? აი მაღლა ხმა ან რაღაც ეგეთ. ის წამოვიდა, ის თვითონ თქვათ მრევლია. წამოვიდა ტაძარში, იცის როგორ მოიქცეს? აი რა ვიცი, ლოცვები წაიკითხა, სინანული გამოთქვა, რაღაც აღსარებაზე მოვიდა და თითქოს აღდგა თვითონ, მაგრამ ეხლა დასვით კითხვა, ის ადამიანები ვინ სახში დატოვა?
იმათ მარაკნა. იმათ რაკნა, ამან იმათ ისინი ხო ჩავარდნენ მაგდრტვინვაში და ცოდვაში ხო ჩავარდნენ. იმათი ანუ აბა დაფიქდით უბრალოდ რამხელა სიმძიმე არის მათ. Da როდესაც შენ ცოდე ადამიანმა და შენ იცი როგორ გამოხვიდი ამ მდგომარეობიდან, მაგრამ შენმა ცოდვა მოამრავი ისეთი ადამიანი და აზიანა, რომელთაც არ იციან როგორ გამოვიდნენ აქედან. აი ამაზეა აქ ლაპარაკი. Da ჩვენ როდესაც საუბრობთ აქ იმაზე კი არა, ხილულ ცოდვაზე ჯერ კიდე, რა თქმა უნდა ხილული თუა ეს ყველაფერი და უკვე საცნაურია, ეს უფრო მძიმეა რა თქმა უნდა გადასატანად, მაგრამ გახსოვდეთ ხოლოდ ეს არ არის. სული გძნობს ამას. Ანუ ბძოლა, რომელიც ადამიან შეიძლება დაეწყოს, აი დამიჯერთ ეს მამები სულ ამაზე საუბრობენ. რატო გძნობდნენ სულიერი ადამიანები გვერდზე რო დაუდგებოდა, რა გულის თქმები ქონდა მეორე ადამიანს, იცით? Ხო კითხულობთ ხოლმე წმინდა მამათა ცხოვრებას და რო არის ხოლმე ამ ფილმებს უყურებ. მოდის ადამიანი და სანამ მოუახლოვდება უკვე იცის რა მდგომარეობაშია, რატო? მეხუდით რატო? აი ეს არის სულის გრძნობა. Çünkü ne zor kopyili gua, mihti çünkü gua smarto psikikuri nazili tutxorob da goniyat marto psikik amokmende sara. Suliyeri mi kaznobe biyari, suliyeri kanonzomiyere biyars. Mebe sumagaze gima xulib tuxomero, utse protvali agwe xilos ekhla. Da suliyera davina xod raspi krob tertmanet. Da ina xir ramxela ramikneba, ramxela ime isegi sasutsar ko taikneba da ramxela isho tsarmoidgi ro goniya ro tsirvaze dgas adamiani gonebit sadari kachulma arits. Რა ფიქრები აქვს? Რა ისინი აქვს ისე იგი რაღაცა სულისკვეთება და რა მისწრაფებები აქვს? ნეტა ღმერთმა უბრალოდ არ გამოაჩინოს ეს. ამიტომ ეს ყველაფერი საგრძნობი ხდება. Და რა არის თავგანწირული? ჩვენ რო ვიზახეთ ხოლმე პატრიოტი თავგანწირული ადამიანი რა არის? ის კი არ არის ხმალს რო იქნევს ხოლოდ კარგად. ის კი არ არის რაღაცა ჩვენი მეფეები. Ამიტომ იყვნენ ჩვენი წინაპარი, მაგიტო იყო ძლიერი, რომ სულიერად იყო ამავე დროს ძლიერი. საკუთარ ერს, საკუთარი არცოდვით უფრთხილდებოდა. არცოდავდა, თუ ცოდავთან ნანობდა. შემოაბიჯებდა თუ არა ეკლესიაში, იქ უკვე დამთავრებული იყო, მეფე იყო, მთავარი, გლახაკი, ანუ ყველა სინანულისთვის მოდიოდა. Emitor xdeboda ro misi rogorc tavris tsodva upro didi iqo da mzime iqo vidre danarchenis memaxsendeba Ilia Chavchavadzis ert-ert tserilebshi aris rom izakhis aset rames rom sofelshio ertma ojakhmao marxva daarguiao didi marxva iqo da mteli sofeli gamovida da izakhta ragatsa ubedureba da gvemartebao emitom ro rogoro katso ese ojakhma iqo da khelagebit marxva daarguiao raze iqo aktsnoba is ki ara ro vigatsam საჭმელი აიღო და შეჭამა, ისე იგი ხორცი შეჭამა კი არა. Ანუ სულიერი კანონი დაირღვა. Და ხვდებოდნენ რომ ამ სულიერი კანონის რღვევა სადღაც დააწვევოდა რაღაცას. აუცილებლად რაღაცას გამოიწვევდა ისეც, რომელიც შეიძლება ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ ვიგებთ ხოლმე ამას. Და როდესაც ეუნები ადამიანს, რომ შეიძლება ეს გამოწვეული იყოს რაღაცა გარკვეული ცოდვიდან, შენი დღევანდელი ტკივილები, ეს არ ესმის. Ძალიან ძნელი გასახედრია ხოლმე და ძალიან ძნელი გასაგებია ადამიანს რო უთხრა, იცი როგორ ფაქიზა თუ დაუთხრა? Რომ შეიძლება ეხლა რო რაღაცა სნეულება გჭირს, რაღაცა არის, რაღაცა აი ცოდვის შედეგი შეიძლება იყოს, მაგრამ არ უნდა ადამიანს რა ცოდვისა ყველა ვცოდავ და რა მარტო მე გამოვედი ცოდვილი და ახლა ცოდვიდან გამომდინარე მარტო მე უნდა მტკიოდეს რამე. აი დაახლოებით ამას გულისხმობდა ჩვენ, აი მინდა გითხათო ეს პასუხისგებლობა ავიღოთ. Როგორც ქრისტიანება, მოდი აი მათ შორის მეც და ყველა მავიღოთ რა იცი. მოდი ერს არ დავაწვეთ სულიერად ზედ. მარტო ფიზიკურად კი არა. რომ რაღაცა ისე იგი ფლანგავდეს ადამიანი და რაღაც არ უფრთხილდებოდეს მარტო მიწაწყალს. მოდი სულიერად გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. ყველანი, აი ეს იქნება ეკლესიის საქმე. რომ ყველა ჩვენთაგანი ვინც პასუხისგებლობა ავიღეთ ქრისტიანობისა, მოდი ნაკლები ვცოდოთ და როდესაც ცოდვას ჩადიხართ, გაგახსენდეთ ყოველთვის, რომ მარტო თქვენი თავი არ გავალიათ აქ. ა გაბარია და გავალიათ თქვენს გარშემო მყოფი ოჯახის წევრების და მათ შორის ყველა მთელი ქვეყანა რომელიც არის. მე მიხსენებია პაისი ათონელთან მივიდნენ დედები ტიროდა და რატო ტირიხარო მამაო და მსოფლიოშიო ვინცო ქალიო აბორტს იკეთებს ჩემი ბრალიაო. გაგიგონია და ეკითხებიან დედები მამო შენი რა ბრალია ხა სადღაც მეორე კონტინენტზე რო ვიღაცა ქალი აბორტს იკეთებსო მაგრამ მე რომ კარგი ქრისტიანი ვიყო
მე რომ არ ვწოდავდეო, მე რომ კარგი მლოცველი ვიყო, უფრო და უფრო კარგი მლოცველი ვიყო, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ადამიანები ამას არ გააკეთებენ. ხა ჩვენში როგორ იქნება, ეს ერთი კარგიო, ერთი კაციო სოფლის დარდმა მოკლავ. აი ესე ვარ დღეს, დღეს ეგოიზმშია ჩაძირული ადამიანი და მე სიამოვნება მე, ბედნიერება მე, კარგი მე, ყველაფერი მე, რაც მე მინდა ის უნდა მივიღო და დანარჩენი ყველაფერი, ყველა თქვენთაგანი ხართ საშუალება. Saşvalıba amis. Ay magali tat mı gidiyor? Çünkü niçin günde ro sakıra oskola avşen otu? Eha ismi skit ko. Çünkü ay sasi çocuk olut kucirde ba. Akla esemi toro samre olus ganvi thare bistu ses. Autsi levla saçiru olak kucirde ba. Magra ismi skit ko. Mero şeme git ko. Smir membro mama. Ko lazım tavari xadge sekel tuken samre olus irak kucirde ba. Mevit kodi irtramız. Uprometi sinanol. Filmem romit xarasro. Erti natura kondes. Ay erti xolud erti natura gaus. Რა გინდა რომ შენ სამრევლოში იყოს? Პირველი ჩემი ნატურა იქნება ეს რამე. Რა შეიძლება მეტი სინანული მეც და ყველა ჩვენ სამრევლოს წერს, ამიტომ ეს არის ყველაზე დიდი ენერგია, რომელიც ჩვენ ღმერთთან გვაახლოვებს. Არა სამრევლო სკოლა, არა კიდე ტაძარი რომელიმე სობა, არა, არანაირად. Ვინმე რომ ითხას რა სინატრებდი, პირველს ვინატრებდი ჩემი თავისთვისაც და თქვენთვის ყველასთვისაც. Რომ ეს არის სინანული ჩვენი ცოდვებისთვის, იმიტომ რომ ამით იწყება ჩვენი გამოჯანსაღებაც, ჩვენი სულიერი სიჯანსაღეც და ამით იწყება მთელი ჩვენი სამრევლო სოფლებისაც და აქედან მომდინარე კიდე ყველა იმ ქალაქებისა და ჩვენი ქვეყნისა ზოგადად და სამყაროში სიკეთე მრავლდება ამით. ერთი თქვენი გაკეთებული სიკეთით ეს არის მთელ მსოფლიოში განვითარებული, აი წაღებული ეს სიკეთე რომელიც აქვს. ამიტომ მოდი რა ვქნათ იცით? პასუხისგებლობას არ გავექცეთ. ქრისტიანებო, არ გავექცეთ პასუხისგებლობას, ვიცხოვროთ რაღაცა თავდადები და თავგანწირვით. Არა ჭიქაში, არა სადღეგრძელოებში, არა მხოლოდ ამხოლოდ რაღაცა ლამაზ გამოთქმულ ფრაზებში იყოს ჩვენი, ისე იგი, ქვეყნის სიყვარული და პატრიოტიზმი და ღვთის სიყვარული, არამედ ყველაზე მთავარში რაც არის, ჩვენი შინაგან პატიოსნებაში, ჩვენ შინაგან ცოდვისგან განდრეკაში, ჩვენ სინანულში ჩვენ ცოდვებისათვის და ამის მაგალითის მიცემაში ჩვენი გარშემო მყოფი ადამიანებისადმი და აი მე ვიძახ ხომ ამას, ამდენი საქართველოში, ამდენი მართმადებელი ვართ, ამდენი ქრისტიანი ვართ, ყველა რომ ამ გზას დავადგეთ, აი რა ჩვენს ქვეყანას არაფერი არ უნდა უჭირდეს. Არა გააჩნია ამ გასაჭირს ვინც რატურს ეხა ყველა იძახის იმას, რომ ჩვენი გასაჭირი არის ბევრი ფული რო არა გვაქვს და დამიჯერეთ ახლა ბევრი ფული არც არასოდეს გონია ჩვენ სამშობლოს და ჩვენს ქვეყანას და არ ვიცი რატომ გაც გონია რომ ღმერთი არ გაგწირავს ისე რომ ძალიან ბევრი ფული მოგწეს, ამიტომ რომ თქვენ იცით ვისაც თუ გინდა ადამიანი ისე იგი გამოსცადო და თუ გინდა ადამიანი ისე იგი რაღაცა იმასაკნა რა ქვია დაინახო მისი ნამდვილი სახე ბევრი ფული უნდა მისცე და ბევრი ადამიანი ვერ უძლებს ამას, უმრავლესობა ადამიანისა ვერ უძლებს ამას. Ამიტომ მე ესე ვფიქრობ, რაც სული საცხონებაში არ შეგვიშლის ხელს, რაც ღმერთთან დარჩენაში არ შეგვიშლის ხელს და ჩვენ შეგვეძლება ერთმანეთს სიკეთე გაუკეთო და გვერდით ვიყვე და სათნოებითი საქმე აღვასრულოთ, დაი ღმერთმა იმდენი მოგმადლოს მატერიალურიც და ამაზე უფრო მეტი სულიერი მოგვანიჭოს და ამის საწინდარი კიდე ჩვენი სწორი სულიერი ცხოვრება არის. ღმერთმა დალოცვილი, დღეგრძელი და გახარებული განყოფოთ ყველა. Petre Motsikuli sarcmunoeba mogmadlos gmertma romlitat samina biji gadadga rom Khristestan akhlos misuliqves amin dalotsvilevi iqavt.